საღამომშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინწკირველი გაგაცნობთ. სანდომიანმა ქალბატონმა გააკეთა შეფასებები წმინდა საბანკო ოპერაციების. გამოძიების ფარგლებში გრძელდება საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები, ფაქტთან შემხებლობაში მყოფი პირების გამოკითხვა, ასევე დამატებით დოკუმენტაციის მოპოვება და შესწავლა. რას ემსახურებოდა თადუმაძის უწყების ძველი შინაარსის ახალი ბრიფინგი. ეს პროცესი პირდაპირ არის მიმართული ანაკლიის სპორტის პროექტის ჩასაშლელად ინვესტორებში ანაკლიიდან. ყველა ადამიანი, რომლის მოქმედებაც პირდაპირ ანირიბად ხელს უწყობს ანაკლიის შეჩერებას, ანაკლიის პროექტის შეჩერებას, პირდაპირ უსული ინტერესის სამსახურში. ეჭვი არ უნდა გვეპარებოდეს იმაში, რომ რუსეთისთვის ეს პროექტი მიუღებელი იქნება. რა ხდება პორტის მშენებლობის ადგილზე, რა ვალდებულებებს არასრულ მიუშვა კარასინის ამარა. ყველა მიმართულებით რუსეთი გრძნობს დათმობას საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ძველ საქმეზე ძველი განმარტების ახლებური ახსნა დღეს საზოგადოებრივი ინტერესით პროკურატურამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რაც TBC-ის ირგვლივ ისედაც ვიცოდით. ერთვიანი პაუზის 17 მილიონი ამერიკული დოლარი 2012 წელს კი TBC ბანკმა აღნიშნული კომპანიები საერთოდ გაათავისუფლა ბანკის წინაშე არსებული სასესხო ვალდებულებისგან. აღნიშნული კომპანიების დამფუძნებელი და Pirvelis დამფუძნებელი VC იგივე ვახტანგ წერეთელია. პროკურატურის მხრიდან დაახლოებულ ბიზნესმენად მოხსენიებულმა VC-მ იგივე შაშლილ განხილვას დაკავშირებით, უბრალოდ ჩაშლილ მოსმენასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ესეთი განცხადება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან დიდ ზიანს აყენებს თვითონ ქვეყნის რეპუტაციას, იმიტომ რომ ჩემი ხმარწმენით, ჯერ ერთი იქ ბრალდება, მე არ მომისმენია. იქ ჩამოთვლილი იყო ტრანზაქციები და ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებელი პროკურატურაში მოულოდნელად ჩანიშნულ ბრიფინგზე გაკეთებულ განცხადებას. ბოლოდინების მიუხედავად, შალვა თადუმაძის უწყებას ახალი არაფერი უთქვამს და ფაქტობრივად 9 იანვარს გაკეთებული ის განცხადებები გაიმეორა, რომელიც პროკურატურამდე ერთი დღით ადრე მედიაში გასაჯაროვდა. შესაბამისად, გაჩნდა ვარაუდი, რომ საგამოძიებო უწყების გააქტიურების მიზეზი გუშინ Pirveli დაახლოებული ბიზნესმენის კომპანიებზე სამგორი ემსა და სამგორი ტრეიდზე სესხის სახით გასცა 17 მილიონი ამერიკული დოლარი. იმავე დღეს აღნიშნული 17 მილიონი ამერიკული დოლარი უკლებლივ ჩაერიცხა მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის პირად ანგარიშებზე. TBC ბანკმა ხაზარაძესთან დაახლოებულ ბიზნესმენების კომპანიები ყოველგვარი სასესხო უზრუნველყოფის გარეშე ჩაანაცვლა 1 დოლარის სესხის დაბრუნების ვალდებულება. ამ განცხადებების შემდეგ კიდევ ერთი ვარაუდი გაჩნდა, რომ ეს იყო პროკურატურის მხრიდან გზავნილი ბადრი ჯაფარიძისა და მამუკა ხაზარაძის პასუხისგებაში მიცემის შესახებ. თავად ჯაფარიძე ამ ვერსიას გამორიცხავს და გვარცმუნებს, რომ ტრანზაქცია, რომელიც 10 წლის წინ განხორციელდა, კანონის ჩარჩოებს არ გაცდენილა. 2008 წლის 30 კაპიტალში. ბადრი ჯაფარიძეს დღეს განმარტებების გაკეთება კიდევ ერთ საბანკო საფინანსო ოპერაციასთან დაკავშირებითაც მოუხდა, რომელიც 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე 3 დღით ადრე განხორციელდა. მე არ ვიცი ეს კონკრეტული რატომ იქნა ნახსენები და რა არის აქ საშინელება არ მესმის. აი ეს არის ჩემი აზრით კიდევ ერთხელ სამწუხაროდ ნახციის, არა მხოლოდ იმ ადამიანების რეპუტაციის, რომელთაც მიმართაც არის ეს განცხადებები, არამედ თვითონ ინსტიტუტების რეპუტაციის. თვითონ ინსტიტუტების რეპუტაციის დამანგრეველი და დამაზიანებელია და ქვეყნის რეპუტაციის. სწორედ 2012 წელს განხორციელებულ ოპერაციაზე საუბრისას პროკურატურამ საქმის ახალი ფიგურანტი PG დაასახელა. PG სავარაუდოდ TBC-ის რაღაც კომპანიის წარმომადგენელი იყო და არ ვიცი რატომ ითქვა და თქვა მირე ეს რას ნიშნავს საერთოდ უბრალოდ გაიჟღერა ინიციალებმა და ალბათ უბრალოდ თქვენში გამოიწვია მან რაღაც ეჭვი. შალვა თადუმაძის უწყებამ დღეს კიდევ ერთი ინიციალი გააჟღერა VC, რომელიც ბრიფინგზე არ ხსენებულა, თუმცა მოხდა პროკურატურის მიერვე გავრცელებულ გრაფიკაში. VC ვახტანგ წერეთელია, სამგორი ემისა და სამტიანი წილის მფლობელია. წერეთელმა პროკურატურას სოციალურ ქსელში უპასუხა. დაახლოებული ბიზნესმენები და მოსამართლეები თქვენკენ მოიკითხეთ. ჩემი სახელიც იცით და გვარიც. დამფუძნებლების გარდა TBC ბანკის რეპუტაციის მიზან მიმართულად ჩალახვაზე საუბრობს ოპოზიციაც, რომელიც მთავარი პროკურატურის გააქტიურების მიზეზად ანაკლიის სპორტის მშენებლობას ასახელებს. ანა ახალაია მოგვიყვება.
ეთუნა სანამ უშუალოდ პოლიტიკოსებისა და ექსპერტების შეფასებებს მოვისმენდეთ TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით მანამდე გეტყვით რომ როგორც იცით პროკურატურისა და TBC ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებლის ბადრი ჯაფარიძის პოზიცია უკვე მოისმინა მაყურებელმა ჩვენი სიუჟეტიდან თუმცა ჩვენ როდესაც დღეს ჟურნალისტები შეკითხვის გამართვა აღნიშნულ საქმეზე რომ შესაძლოა ადგილი ჰქონდეს მიზანმიმართულ შეტევას რომ შეფერხდეს ანაკლიის სპორტის მშენებლობა როგორც ამას ვარაუდობენ ჩვენი რესპონდენტები რომელთა განცხადებებსაც სულ რამდენიმე წუთში მოისმენს ჩვენი მაყურებელი. როდესაც ჩვენ ეს კითხვა დავუსვით ბადრი ჯაფარიძეს, მან ეს ვერსია გამორიცხა და გვითხრა, რომ რაც არ უნდა მოხდეს ანაკლიის სპორტის ვითარდება, მას ხელს ვერაფერი ვერ შეუშლის, მე უბრალოდ მინდა ყველას მოუწოდო რომ ესეთი ტიპის განცხადებები, რომელიც შეიძლება რაღაც სემსახურება, კონკრეტულ რაღაც მოვლენაზე პასუხს და ასე შემდეგ, არის დამაზიანებელი რეპუტაციის, არა მხოლოდ იმ ადამიანების რეპუტაციის, რომელთაც მიმართაც არის ეს განცხადებები, არამედ თვითონ ინსტიტუტების რეპუტაციის. რაც შეეხება უშუალოდ ექსპერტებისა და საფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენლების შეფასებებს, დღეს ისინი ამბობდნენ, რომ პროკურატურის მიერ დღეს გამართულ ბრიფინგზე ვერ შეიტყვეს ვერაფერი ახალი და შესაბამისად მათ დარჩათ ესეთი შთაბეჭდილება, რომ მიმდინარეობს მიზანმიმართული დისკრედიტაცია და რეპუტაციის წინააღმდეგ ასევე იყო ვერსიები ექსპერტების მხრიდან, რომ ეს არის არასამართლებრივი, არამედ ცალსახად პოლიტიკური საქმე, რომელშიც მთავარ როლს კვლავ თამაშობს ბიძინა ივანიშვილი, რომელიც საფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით ქვეყანაში იყენებს ყველა ფინანსურ ინსტიტუტს საკუთარი ინტერესების გასატარებლად. აღნიშნული ბრალდებები წარმოადგენს სქემას, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა მოიგონა და თამან კონტროლი დაამყაროს TBC ბანკსა და ანაკლიის სპორტის პროექტზე. ის ამ მიზნის მისაღწევად პროკურატურას და ფინანსური მონიტორინგის სამსახურს იყენებს. ახლა კი საერთაშორისო ზეწოლის გამო პროკურატურა ცდილობს საკუთარი თავი დაისვას, თუმცა ამ განცხადებების მიუხედავად ისინი კიდევ უფრო მეტად შეეფლობიან ამ საქმეში. პროცესი რომელიც დღეს უბრალოდ პროლონგაცია გააკეთა პროკურატურამ, ეს სამწუხაროდ აღიქმება ხელისუფლების ერთადერთ ოფიციალურ პოზიციად. დღევანდელი პრესკონფერენციიდან მე ვერ გავიგე მთავარი. 2018 წლის აგვისტოში ფინანსური მონიტორინგის სამსახურს რატომ გაახსენდა ეს თემა? მე ისევ ეს კითხვა მაქვს. დღევანდელ ბრიფინგზე ახალი ჩვენ ვერაფერი ვერ გავიგეთ, რაც ეროვნულმა ბანკმა განცხადება გაავრცელა TBC მერთობლივით თუ რაში იყო საქმე, ეს ვიცოდით, ყველა გავეცანით და ახალი ვერაფერი ვერ გავიგეთ. მართველი გუნდის მიერ დანიშნული პროკურორები გამოდიან და პროკურატურა გვეუბნება, რომ მაინც მიმდინარეობს გამოძიება, რა თქმა უნდა, ისევ ჭრილი ადგება TBC ბანკს. ერთის მხრივ ეს არის პოლიტიკური გუნდი, რომელიც ამოსულს საფინანსო სექტორს უნდა გაუფრთხილდეს და არ უნდა ვისაუბროთ რამეზე. მეორეს მხრივ ჩვენ გვყავს პროკურატურა და ვიცით ბატონი მთავარი პროკურორი, რომელიც თვითონ ძალიან პირდაპირ და ღიად არის დაკავშირებული ბატონ ივანიშვილთან. ბანკისა და მისი დამფუძნებლების რეპუტაციის შელახვაზე საუბრობს ოპოზიცია, რომელთა განცხადებით ეს არასამართლებრივი, არამედ ამ პოლიტიკური ბრძოლის მიზანს წარმოადგენს სწორედ ანაკლიის სპორტის მშენებლობა, რაც შეეხება ქართულ ოცნებას, როდესაც ჩვენ დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებს უსვამდით შეკითხვას თუ რად გაიგეს მათ ახალი საქართველოს მთავარი პროკურატურის ბრიფინგისგან. ქართული ოცნება პასუხობდა, რომ დღეს შალვა თადუმაძემ ყველა იმ შეკითხვას გასცა პასუხი, რომელიც TBC ბანკის ირგვლივ არსებობდა. ჩვენ დავინახეთ ის უპასუხისმგებლო ქმედება, რაც ხელისუფლების მხრიდან მოდის და როდესაც პროკურატურა კვალიფიკაციას აძლევს ამ საქმეს როგორც ფულის გათეთრებას, არადა არავითარი შეხება მას ფულის გათეთრებასთან არ აქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ იარლიყით არც ერთი სერიოზული ინვესტორი ანაკლიის პროექტს არ გაეკარება. ცხადად იკვეთება მიზანი, რომ TBC ბანკიც და ბატონები ხაზარაძე და ჯაფარიძე იყვნენ მუდმივი შეტევის სამიზნეები და რაც საბოლოო ჯამში მარტო ბანკს ან საფინანსო სექტორს კი არ აზიანებს მთელი ქვეყნის საინვესტიციო გარემოს და აზიანებს, რა თქმა უნდა, ანაკლიის პროექტს. პროკურატურა დამოუკიდებლად მუშაობს, კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს, დამოუკიდებელი სტრუქტურა, მე ამასთან დაკავშირებით დამატებით ვერც მოგახსენებთ, ეს არის მათი მოქმედებები, ჩვენ პარლამენტი ვართ, ვერ ჩავერევით.
მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ 4 მარტს ორშაბათს საკანონმდებლო ორგანოში ჯაფარიძე და ხაზარაძე კიდევ ერთხელ მივლენ, ნახოთ ამჯერად როგორ განვითარდება მოვლენები პარლამენტში, მიეცემათ თუ არა TBC ბანკის დამფუძნებლებს საშუალება, რომ საკუთარი პოზიცია და მოსაზრებები დააფიქსირონ მათ ირგვლივ განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით, თუ ნახავთ ისევ იგივეს, რაც იყო წინა შემთხვევაში, რომ მათ არ მიეცათ ამის საშუალება სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლების მხრიდან, ვინაიდან ქართული ოცნება არ წმუნებდა დამფუძნებლებს, რომ საუბარი ამ თემაზე ზიანს მოუტანდა TBC ბანკის რეპუტაციას. ანა ახალაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. TBC-ის გარშემო განვითარებული მოვლენები და ანაკლის პროექტი რა კავშირშია და რა საფრთხე ემუქრება პორტს. პორტმა პირველი გემი 2021 წელს უნდა მიიღოს სახელმწიფომ საკუთარ თავზე აიღო პორტთან მისასვლელი გზის მშენებლობა და რკინიგზის მიყვანა, თუმცა პროექტები არც კი დაწყებულა. ანაკლის განვითარების კონსორციუმში ფიქრობენ, რომ პროექტის შესაძლოა შეფერხდეს. კონსორციუმი ბანკებისგან ღია გზავნილებს იღებს, რომ პორტის დაფინანსებაზე აღარ იფიქრებენ. მიზეზი TBC ბანკის სკანდალური საქმე და ის კითხვებია, რაც ხაზარაძის და ჯაფარიძის გარშემო დაგროვდა. ანაკლის განვითარების კონსორციუმის გეგმის მიხედვით აქ 2021 წელს უნდა შემოვიდეს პირველი გემი. თუმცა TBC ბანკის გარშემო განვითარებული მოვლენების გამო შესაძლოა ეს ამბიციური გეგმა შეიცვალოს. ანაკლის პორტის ბედი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. საუკუნის პროექტის ინვესტორები ანაკლის განვითარების კონსორციუმთან დაფინანსებაზე მსჯელობას მხოლოდ მას შემდეგ განაახლებენ, რაც TBC-ის გარშემო არსებულ კითხვებს პასუხები გაეცემა. წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური პროექტი რისკის ქვეშ დადგება და გაურკვეველი პერსპექტივით გაჩერდება. ჩვენ ინვესტორებსაც გამოთქვამენ გარკვეულ შეშფოთებას იმის გამო, რაც ხდება ბატონი მამუკაბა და ბატონი ბადრის, ასე თქვათ, გარშემო და იმ, ასე თქვათ, ბრალდებებს, რომელიც აყენებული იქნა მათ მიმართ პროკურატურის მიერ. ძალიან რთულ პროცესში ვართ. ეს, რა თქმა უნდა, ზეგავლენასაც ახდენს ჩვენ ინვესტორებზეც და პირდაპირ არის მესიჯები ბანკებისგან, რომლებსაც ჩვენ ვემუშავებით, რომ სანამ ეს არ მოგვარდება, მათ საბოლოო გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ. ახლა ეს რა თქმა უნდა, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილების მიღება ამ თუ ეს პროცესი არ მოგვარდა უახლოეს დროში, რა თქმა უნდა, არ იქნება შესაძლებელი. ანაკლის პორტთან დაკავშირებით სახელმწიფოს აქვს ორი ინფრასტრუქტურული ვალდებულება. პირველი ეს არის პორტთან მისასვლელი გზის მოწყობა, მეორე კი პორტთან მისასვლელი რკინიგზის აშენება. არც ერთი მათგანის მშენებლობა ჯერჯერობით არ დაწყებულა. პორტამდე მისასვლელი რკინიგზის და გზის მშენებლობისთვის სახელმწიფომ სამი წლის მიუხედავად გამარჯვებული ვერ გამოავლინა. ეს ოფიციალური ვერსიით. კულუარებში კი ამბობენ, რომ ივანიშვილს განსაკუთრებულად არ მოსწონს, რომ პროექტში სახსრებს სახელმწიფო ცდებს, რაც კვირიკაშვილთან ივანიშვილის დაპირისპირების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო. ეს იყო პირდაპირ მოლაპარაკების ერთ-ერთი პუნქტი, რომელიც ჩვენ 2016 წლის 16 წელს როცა ვატარებდით საბოლოო მოლაპარაკებებს მთავრობასთან ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, მაშინ სასახად იყო ეს ვალდებულება ნაკისრი მთავრობის მიერ, ამიტომ არ ყოფილა არასოდეს განხილვის საგანი, რომ გზას და რკინიგზას ინვესტორი მოიყვანდა. კონსორციუმში ამბობენ, რომ გზისა და რკინიგზის მშენებლობა პორტის მშენებლობის პარალელურად უნდა განხორციელდეს. ხარის გუბერნატორი ალექსანდრე მოწერელია კი პროცესს სულ სხვანაირად ხედავს. ჯერ პორტს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა უნდა დასჭირდეს და მშენებლობა ამის შემდეგ დაიწყოს. დაიწყება მაშინ, როდესაც ამის დრო მოვა. მე განვაცხადე და დღესაც განვაცხადებ, როდესაც ანაკლის პორტის მშენებლობა გადავა იმ ფაზაში, როდესაც სახელმწიფოს ექნება ვალდებულება, რომ მან ის სატრანსპორტო დერეფანი შექმნას, ან მოიყვანოს ეს იქნება გზასთან დაკავშირებით რკინიგზასთან, სახელმწიფო თავის ვალდებულებას შეასრულებს. პროექტის მნიშვნელობაზე საუბრობენ საერთაშორისო ორგანიზაციები. USAID-ის მისიის ხელმძღვანელი პორტის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე საუბრისას ამერიკის ელჩის შეფასებას იხსენებს. ეს ის საკითხია, რომელსაც მთელი მსოფლიო ადევნებს თვალყურს, რა მოხდება რთული ამაზე დაზუსტებით საუბარი, მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ ეს გარკვეულ ცუდ გავლენას მოახდენს ინვესტორებზე. პორტზე განსაკუთრებულ მოლოდინებს ამყარებენ ადგილობრივები. შიშობენ, რომ პროექტი, რომელმაც ანაკლიაში სამუშაო ადგილები და განვითარება უნდა მოიტანოს, შესაძლოა საერთოდ აღარ განხორციელდეს.
ის ჩემთვის კი არა და ანაკლელებისთვის კი არა, საერთაშორისოა ეს უსაფრთხოებისთვის, რომ ამერიკა ხელმძღვანელობს და ეს შავი ზღვის სანაპირო ოდესამდე რომ უსაფრთხოება დაიცვას ამერიკის ხომალდებმა, აი ამას უსმენ მე და ეს გამეგება მაინტერესებს როგორ განვითარდება, მოვლენები სულ გაფაციცებით უსმენდი გუშინ წინ რომ ხაზარაძის თავისი სათქმელი არათქმევნის ისე დახურეს სტომ. როგორ ფიქრობთ, ვის აწყობს რომ ეს პროექტი არ შედგეს? რუს აწყობს და რუსის საქმეს აკეთებს ივანიშვილი, ერთადერთი ეს არის, დანარჩენი არც ერთს. ამბიციური გეგმა, რომლის მიხედვითაც ანაკლიის ღრმაწყლოვანმა პორტმა 2021 წელს პირველი გემი უნდა მიიღოს, სავარაუდოდ შეიცვლება. რაც ყველაზე მეტად იმ ქვეყნის ინტერესშია, რომელსაც ანაკლიის პორტთან ახლოს საქართველოს ტერიტორია აქვს ოკუპირებული. რუსეთის ინტერესებმა ანაკლიის პორტამდეც მოაღწია. საქართველოში ფიქრობენ, რომ რუსეთს შავ ზღვაზეც აქვს საკუთარი ინტერესები, რომელშიც ანაკლიის პროექტის განხორციელება არ ჯდება. ნახოთ, რა შეფასებები მოყვა კრემლის მორიგ მუხარას საქართველოში და უკავშირდება თუ არა უსიამოვნო მოულოდნელობები ანაკლიის პორტს. უშლის თუ არა ანაკლიის პორტის მშენებლობას ხელს რუსეთი ოპოზიციაში არ გამორიცხავენ, რომ აბაშიძე კარასინის შეხვედრაზე საუბარი სწორედ პორტის თემასაც შეეხო. მმართველი გუნდის ოპონენტების თქმით, ხელისუფლება ცდილობს შეასრულოს რუსეთის დაკვეთა. საფრთხე შეექმნა საქართველოსთვის სტრატეგიულად უმნიშვნელოვანეს პროექტს. როდესაც ისინი ფაქტის წინაშე აღმოჩნდნენ, რომ TBC ახერხებდა პროექტის რეალურად განხორციელებას, კონსორციუმი იყო წარმატებული და მოლაპარაკებები წარმატებით მიმდინარეობდა. ამ მომენტში გააცნობიერეს, რომ ის უნდა გაეჩერებინათ. არ გვჭირდება აქ დიდი მეცნიერება და მარჩიელობა, რუკა უნდა ავიღოთ და უცებ დავინახავთ, ვის აწყობს, ხო? ამ წუთას არის სამი გზა, ერთი გადის ირანზე, რომელიც გასაგებია, რომ პოლიტიკურად შეუძლებელია დასავლეთისთვის, მეორე გადის საქართველოზე და ანაკლიაზე შესაბამისად, რომელიც ლოჯისტიკურად არის ამ წუთას შეუძლებელი, მესამე გადის რუსეთზე, რომელიც არის მოქმედებაში და მოქმედებს. ანაკლია ხდება პირდაპირი კონკურენტი იმ გზის, რომელიც ამ წუთას მოქმედებაში. ყველა ადამიანი, რომლის მოქმედებაც პირდაპირ ნირიბად ხელს უწყობს ანაკლიის შეჩერებას, ანაკლიის პროექტის შეჩერებას, პირდაპირ რუსული ინტერესის სამსახურში. დარტყმა მიადგა TBC ბანკს და აქედან გამომდინარე ანაკლიას. რა თქმა უნდა, საბოლოო მიზანი არის ანაკლიის გაჩერება, იმიტომ რომ როგორც ჩანს, არის დიდი ეჭვი და საფუძვლიანი ეჭვი, რომ ამოცანა არის, რომ ანაკლია არ უნდა აშენდეს. ვის აწყობს? რუსეთის ინტერესში არ შედის, რომ საქართველოს ღრმაწყლოვანი პორტი ქონდეს, იმიტომ რომ ფაქტიურად აზია და ევროპა დაუკავშირდება ერთმანეთს. ოპოზიცია რსულოვანია პოზიციაში, რომ ანაკლიის ღრმაწყლოვან ნავსადგურს რუსეთი უმისნებს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, TBC ბანკზე დაწყებული შეტევა საუკუნის პროექტის შეჩერებას ნიშნავს. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ანაკლიის პორტზე ინფორმაციის გაცვლის ერთ-ერთი საშუალება აბაშიძე კარასინის პროექტია. იქ შეიძლება ანაკლიის პორტის საკითხიც ყოფილიყო განხილული, შეიძლება ჩვენი ეროვნული სუვერენიტეტის საკითხიც ყოფილიყო განხილული. ანაკლიის პორტი არის ის ობიექტი, რომელიც საქართველოს გამოადგენს და რუსეთს არ მოეწონებოდა. ეს მსჯელობის მიღმა არის, ეს ფაქტია. და შესაბამისად ამაზე შეგვიძლია ვივარაუდოთ ყველაფერი. ანაკლიის პროექტი ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტი საქართველოსთვის და ეს დარტყმა, რომელიც განხორციელდა TBC-ის წინააღმდეგ და დღეს უკვე დაწყებულია ლაპარაკი იმის შესახებ, რომ ანაკლიის პროექტი არ არის ეკონომიკურად მომგებიანი პროექტი, შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობს შეასრულოს რუსეთის დაკვეთა და საფრთხე შეუქმნას ქვეყნისთვის მისი მისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტის ანაკლიის პროექტის განხორციელებას. ის რომ ანაკლიის პორტის მშენებლობა რუსეთს ნერვებს უშლის, ამის შესახებ ფიქრია ჩიხრაძეც საუბრობს. პრეზიდენტ მარგველაშვილის ყოფილი მრჩეველი ამბობს, რომ რუსეთის ინტერესები ივანიშვილის ოინები და TBC-ის სკანდალური საქმე ერთიან კონტექსტში უნდა განვიხილოთ. ეჭვი არ უნდა გვეპარებოდეს იმაში, რომ რუსეთისთვის ეს პროექტი მიუღებელი იქნება ანაკლიის პორტს გულისხმობ და ძალიან ბევრ ადამიანს უჩნდება ეჭვი, რომ აი ამ სახელისუფლებო სკანდალში, რომელიც TBC ბანკთან დაკავშირებით განვითარდა, ამის დიდი წვლილით შეიძლება იყოს. ყოველ შემთხვევაში ეს ეჭვი არ გაბათილებულა ჯერჯერობით ნამდვილად არავისგან და ასეთი გადაწყვეტილებები, ასეთი მოლაპარაკებები
ლაპარაკებები ზურგს უკან, მით უფრო რომ ეს ადამიანი ვისი წარმომადგენელიც არის ბატონი ზურა ბაბაშიძე და გულისხმობ პრემიერ-მინისტრს, მე ვფიქრობ, მასთან ბევრი კონსულტაციაც არ აქვს და ძირითადად კონსულტაციები იმართება ბიძინა ივანიშვილთან, რომელიც ისედაც ჩაკეტილი ადამიანია, ჩვენ მთელი საქართველოს მარჩიელობთ რა უნდა ამ ადამიანს და რატომ დგას ცალკეულ ნაბიჯებს. ასე არ ფიქრობენ მართლ გუნდში, ოცნებაში ამბობენ, რომ ყველაფრის ბიძინა ივანიშვილთან და რუსეთთან დაკავშირება სრული აბსურდი და სპეკულაცია. ოცნებაში დღეს ყველას ერთი მესიჯი ჰქონდა, ნებისმიერ ხელშეშლას საკადრისი პასუხი გაეცემა. ნებისმიერი აქ რაიმე ტიპის ჩარევა ან ხელის შეშლა აკვეთილი იქნება თავად ხელისუფლების მხრიდან. ეს არ არის დაკავშირებული რომელიმე საფინანსო ორგანიზაციასთან, ეს არის სახელმწიფო მნიშვნელობის პროექტი. ამიტომ აქ იქნება ხელისუფლების სახელმწიფოს მხრიდან განუხრელი მხარდაჭერა, ეს იციან ინვესტორებმა, ეს იციან პროექტის იდეის ავტორებმა. უბრალოდ ცილის წამება რაღაც რუსეთის ფაქტორზე საუბარი და იმაზე რომ თვითონ უჩნდება ეჭვები რომ აფრთხო ოპოზიციას ყოველთვის აქვს ასეთი ეჭვები კი არა, დარწმუნებით საუბრობენ რომ თუნდაც ბიძინა ივანიშვილის ინტერესებია, რა თქმა უნდა აყვანოს რაც ცუდი ხდება მათი აზრით ბიძინა ივანიშვილის გაკეთებულია ყველაფერი, მაგრამ ეს ხო სიმართლესთან არაფერ კავშირში არ არის, ანუ ზოგადად რა. როგორ შეიძლება ადამიანი რომელიც ამ ქვეყნის ისტორიაში უდიდეს ქოლმოქმედია დავადანაშაულოთ იმაში რომ ქვეყნისთვის ზიანის მოტანა უნდა და ამ ქვეყნის გამეძრების წინააღმდეგია და ჩვენი მოქალაქეებს გამეძრებს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი ანაკლის სპორტს საერთოდ გააჩერებს, ვინაიდან ეს რუსეთის დაკვეთა. ქართული ოცნება კი ირწმუნება, რომ ანაკლის სპორტის მომავალ საფრთხე არ ემუქრება. თუმცა ანაკლის განვითარების კონსორციუმში აცხადებენ, რომ თუ TBC-ის გარშემო განვითარებული მოვლენები მალე არ დასრულდება, შესაძლოა სპორტს ზიანი მიადგეს. თბილისი, პრაღა, მოსკოვი რა გზავნილი ჩავიდა ბიძინა ივანიშვილთან კონსულტაცია გავლილი მოქმედი პრემიერის წარმომადგენელი რა გადასცა ლავროვის მოადგილეს და რა დააბარეს ჩვენთან ზურა ბაბაშიძეს. რუსეთის საქართველოს არჩევანის წინაშე აყენებს. გრიგორი კარასინის თქმით, თბილისმა უნდა გადაწყვიტოს, ირჩევს ის რეგიონული ხელშეწყობის ატმოსფეროს სამხრეთ კავკასიაში თუ ევროატლანტიკურ დღის წესრიგს. რატომ არ სურს მოსკოვს კავკასიაში ნატოს გაძლიერება და რატომ არ თვლის ამას საფრთხეთ, მოვისმინოთ თბილისურ რუსული გზავნილები. ორი მუქარა ორ დღეში ოკუპანტმა საქართველოს თავი კიდევ ერთხელ შეახსენა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ გრიგორი კარასინმა ზურა ბაბაშიძესთან შეხვედრამდე საქართველოს მოსალოდნელი უსიამოვნებების შესახებ გააფრთხილა. შეხვედრის შემდეგ კი თქვა, რომ საქართველოს უნდა აირჩიოს ან რეგიონული კეთილდღეობა, ან ევროატლანტიკური კურსი. ჩვენ მოკლედ შევეხეთ რეგიონალურ პრობლემებს და ამასთან დაკავშირებით ჩვენი მხრიდან გამოითქვა შეშფოთება რეგიონში ჩრდილოატლანტიკური ბლოკის და შეერთებული შტატების მზადი აქტიურობის, არაერთი სწავლების ჩატარების გამო საქართველოს ტერიტორიაზე, სამხრეთ კავკასიის სხვა სახელმწიფოების მონაწილეობით. ცხადია, ჩვენს გარკვეული პრობლემების წინაშე გვაყენებს, ვინაიდან იგი არღვევს სახელმწიფოთა შორის კონტაქტების განვითარების ხელსაყრელ ატმოსფეროს, გვაიძულებს ვიფიქროთ შედეგებზე. ვიდრე პრემიერ ბახტაძის წარმომადგენელი კარასინს შეხვდებოდა, მანამდე კონსულტაცია ბიძინა ივანიშვილთან გამართა. პარტიის ლიდერის რეზიდენციაში გამართული დახურული შეხვედრა ოპოზიციას არწმუნებს, რომ კარასინი აბაშიძის შეხვედრის ფორმატი ბიძინა ივანიშვილის პროექტია და რუსეთს არა საქართველოს მთავრობა, არამედ ბიძინა ივანიშვილი ელაპარაკება, რაც არაფორმალურ მმართველობაზე მიანიშნებს. გარდა ამისა, ოპონენტების შეფასებით რუსეთის მუქარა ქართული ოცნების არასწორი პოლიტიკის შედეგია. ნაცვლად იმისა, რომ ენის მოჩლებით და პირადი გზავნილებით და პირადი მესინჯერით, ასე ვთქვათ, ელაპარაკებოდეს ბიძინა ივანიშვილი კრემლს ამ შემთხვევაში, რასაც ის აბაშიძე კარასინის ფორმატის მეშვეობით აკეთებს. ჩვენ უნდა ვიყოთ პრინციპულები და თანმიმდევრულები ჩვენს პოზიციაში იმისთვის, რომ გქონდეს მაქსიმალური მხარდაჭერა ჩვენი თანამეგობრობის მხრიდან, რომ დიახ გავხდეთ ნატოს წევრი, იმისთვის, რომ მივაღწიოთ უსაფრთხოების გარანტიებს. კარასინისგან და ზოგადად რუსეთის ხელისუფლებისგან ჩვენ კარგის მოლოდინი არც გვაქვს და არც უნდა გქონდეს. ამიტომ პრეტენზია პირველ რიგში უნდა გქონდეს ჩვენს ხელისუფლებასთან, რომელმაც პროცესი მიუშვა კარასინის ამარა, რომელმაც ჩათვალა, რომ კარასინის და აბაშიძის დიალოგია საქართველოს მომავალი უსაფრთხოების გასაღები და უარს ამბობს აქტიურად იმუშაოს ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან, ვისი ჩართულობაც არის სწორედ თავარი დაცვა რუსეთისგან მომდინარე უსიამოვნო სურპრიზებისგან. ივანიშვილისგან რა მესიჯები წაიღო კარასინმა, როგორც ქართული ოცნების თავმჯდომარისგან,
მათგან. ეს ძალიან საინტერესოა. ფაქტი არის ის, რომ რუსეთი ყოველთვის უპირისპირდება საქართველოს სწრაფვას ევროატლანტიკურ და ევროპულ სივრცეში. ხვალსა და ხელშუა კარასინი აბაშიძის ფორმატით ხდება ჩანაცვლება ისეთი მნიშვნელოვანი ფორმატის, როგორიც არის ჟენევის ფორმატი. ოპოზიციის კრიტიკა გაუგებარი აჟიოტაჟია კარასინთან შეხვედრის მთავარი მონაწილისთვის. ზურაბ აბაშიძე ივანიშვილთან კონსულტაციებში პრობლემას ვერ ხედავს, რადგან ამბობს, რომ ის მმართველი პარტიის ლიდერია. რა იგულისხმა კარასინმა უსიამოვნებებში პასუხი აბაშიძეს არ აქვს, რადგან ამბობს, რომ მუქარის ტონი მასთან საუბრისას არ შეუმჩნევია. ჩემთვის სრულიად გაუგებარი რაღაც აჟიოტაჟი. გაზიარდებული ხელოვნურად აშკარად. ბიზინა ივანიშვილი არის მმართველი პარტიის ლიდერი, თავმჯდომარე. მასთან შეხვედრა, მისი საქმის ჩაყერება, ინფორმირება თუ რა ხდება აქ ამ ჩვენ დიალოგის ფორმატში აბსოლუტურად. ანუ ჩააყენებთ საქმის შესაძლებლად. ბიძინა ივანიშვილთან კონსულტაციები ჩვეულ მოვლენად მიაჩნია ხელისუფლებასაც. უმრავლესობა ფიქრობს, რომ მმართველი პარტიის ლიდერთან შეხვედრა დირექტივების გაცემას არ გულისხმობს. არ აკვირვებს არც კარასინის მუქარის შემცველი განცხადებები. ქონდა საუბარი კონსულტაციები პარტიის თავმჯდომარესთან, ეს შეუულებრივი მოვლენა არის, დანარჩენი ყველაფერი ხდება ორ სახელმწიფოს შორის ინტერესების, ასე ვთქვათ, უზრუნველსაყოფად ხდება იმ დიალოგის ინფორმატის წარმართვა, რაც ყველამ კარგად რჩება კონსულტაცია ბატონ ზურაბთან მეც კი მაქვს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩემი რჩევის შესაძლებლად ხდება ბედი რაიმე ფორმატში მოლაპარაკების დროს. ოპოზიციას მოუწოდებდი, რომ ასეთ თემაზე, რომელიც ჩვენთვის საერთო სატკივარია, პოლიტიკურ სპეკულაციებს მოეშვან. მთელი მუქარის არსი გახლავთ ის, რომ ჩვენ არჩევანი გავაკეთეთ ნატოსა და რუსეთს ან რაღაც რეგიონულ უსაფრთხოებას შორის და ჩვენთვის ასეთი არჩევანი მიუღებელია იმ დროს, როდესაც საქართველოს მოსახლეობის მით უმეტეს აბსოლუტურ უმეტესობა უჭერს ხარს ნატოში ინტეგრაციას და უსაფრთხოებას ამ კუთხით. ასე რომ საუბარი ოპოზიციის მხრიდან უბრალოდ ამორალობა ამ შემთხვევაში. კარასინი აბაშიძის შეხვედრის ფორმატი მიუღებელია ყოფილი პრეზიდენტის მრჩევლისთვისაც. ფიქრია ჩიხრაძე ეჭვობს, რომ ამ შეხვედრების დროს განიხილება საკითხები, რაც მსგავსი ფორმატისთვის ლეგიტიმური არ არის. ძალიან ცუდია, როდესაც მის ასეთ გამოხდომებს არ ეძლევა რეაქცია იგივე მოლაპარაკებების ფორმატში და თქვათ იგივე ბატონი ზურაბ აბაშიძის მხრიდან. დრო და დრო ჩვენ ხედავთ, რომ იქ რაღაც სხვა საკითხების განიხილება, რომელიც ამ ფორმატისთვის არ არის ლეგიტიმური და არ არის უფლებამოსილი ეს ფორმატი ამის განსახილველად. ჩვენი ინფორმაციით. თავიდანვე სერიოზული პრობლემა იყო, რომ ფორმატი იყო გაურკვეველი. რა იგულისხმა გრიგორი კარასინმა უსიამოვნებებში უცნობია. ზურაბ აბაშიძე შეხვედრის შესახებ უფრო მეტ დეტალს სავარაუდოდ პრაღიდან დაბრუნების შემდეგ გაახმოვანებს. უმართავი პროცესი და ქაოსი ოცნებაში საპარლამენტო უმრავლესობას უახლოეს პერიოდში სოციალ-დემოკრატები დატოვებენ. ფრაქციის თავმჯდომარის ინფორმაციით საპარლამენტო უმრავლესობიდან სოციალ-დემოკრატების გასვლის საკითხი გადაწყვეტილია და დარჩენილია ტექნიკური გაყრა. გია ჟორჟოლიანი გუნდში დარჩენის რესურსს ვერ ხედავს. გუნდიდან გამოყოფა, რომ გარდაუვალია და საპარლამენტო უმრავლესობას უახლოეს მომავალში დატოვებს იცის კობან არჩემაშვილმაც. ოცნებიდან დემარში წამოსული ეკა ბესელია კი ახალი ფრაქციის შექმნაზე კონსულტაციებს აქტიურად განაგრძობს. პარალელურად დაკარგული სახების ახლებით ჩანაცვლებაზე ფიქრობენ დარჩენილებში. უკვე ისე ვთქვათ დღეების ან კვირეების ამბავი გადაწყდება ჩვენი უმრავლესობაში დარჩენა ან გასვლა. კობან არჩემაშვილმა დღეს ღიად პირველად თქვა, რომ საპარლამენტო უმრავლესობას ტოვებს. მომავალ კვირას წასვლის შესახებ განცხადებას გააკეთებს სოციალ-დემოკრატების თავმჯდომარე გია ჟორჟოლიანიც. ის ბექანაცვლიშვილის და კობან არჩემაშვილის შემდეგ უკვე მესამე სოციალ-დემოკრატი იქნება, რომელიც უმრავლესობაზე უარს იტყვის. წასვლის მიზეზი ამ შემთხვევაშიც თანაგუნდელებთან პოზიციების შეუთავსებლობაა. ამბობენ, რომ ეკა ბესელიას ფრაქციაში წასვლას არ აპირებენ და დამოუკიდებელ პოლიტიკურ საქმიანობას იწყებენ. როგორც მოგახსენეთ, ჩვენი ფრაქციის წევრებთან განვიხილავთ საკითხს. დიდი ალბათობით რამდენიმე ადამიანი, ასე ვთქვათ, დავტოვებთ უმრავლესობას. უმრავლესობიდან უკვე წავიდა ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი ზვიად კვაჭანტირაძე. მან არჩევანი ეკა ბესელია სასარგებლოდ გააკეთა. საკუთარი გადაწყვეტილება კი უმრავლესობის ლიდერს აზერბაიჯანიდან ელექტრონული ფორმით შეატყობინა.
მივიღე გადაწყვეტილება უმრავლესობის დატოვების შესახებ. გთხოვთ მიიღოთ ცნობად. არ მინდა ძალიან ხმამაღალი ნათქვამი გამომივიდეს, თუმცა გადაწყვეტილება, რომელიც მივიღე, არის გარკვეულწილად იმის პროტესტი. დღეს ჩვენს პარლამენტში რა სიტუაციაშიც ვართ. ეს შემთთვის არის ძალიან მტკივნეული თემა. გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული მაქვს, სრულიად არ მგვრის სიამოვნებას, მაგრამ მე ვფიქრობ არჩევანი მქონდა. ჩემი გადაწყვეტილება წასვლის თაობაზე იქნება სწორი და ეს იქნება სწორი ასევე ჩემი მეგობრების წინაშე. იმ ხალხის წინაშე, რომელთან ერთადაც 2012 წლის 1 ოქტომბერი მოვიგეთ. მე ვუერთდები ჩემი მეგობრების მცირერიცხოვან ჯგუფს. მათ ასეთი გადაწყვეტილება ძალიან ბევრი მიზეზიდან გამომდინარე მიიღეს და ეს არ არის მხოლოდ სასამართლოს თემა. სასამართლოს თემა იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი წითელი ხაზი, რომელმაც ამ ნაბიჯის გადადგომისკენ გვიბიძგა. მისი მხრიდან ასეთი განცხადების ასე თქვათ, ატვირთვა, თუ ასეთი განცხადების ჩაბარება უმრავლესობის ოფისისთვის, რა თქმა უნდა, საჭიროებს მისი მხრიდან უფრო მეტ განმარტებებს და საუბარს გუნდთან. მართველი გუნდის წევრებს, რომლებიც წასვლას არ აპირებენ, იმედი აქვთ, რომ ეკაბესელია კონსტრუქციული ოპოზიცია იქნება. არგუმენტებს ვერ ასახელებენ, თუმცა ირწმუნებიან, რომ უმრავლესობის რღვევა ზვიად კვაჭანტირაძის წასვლით დასრულდება. გაყოფა ამით დასრულდა. შესაძლებელია, სწორედ ის მოლოდინები, რაც გვაქვს, რადიკალურად განსხვავებული პოზიცია ქონდა, ეს გარკვეულწილად აქ გაჩერდეს. ვხედავ პოზიტივს, რომ მათი სახით ჩვენ შეიძლება მივიღოთ კარგი, ძლიერი კონსტრუქციული ოპოზიცია. იქნება თუ არა ყოფილ თანაგუნდელებზე განაწყენებული ეკაბესელია ქართული ოცნების კონსტრუქციული ოპოზიცია მისი ფრაქციის ფორმირების შემდეგ გამოჩნდება. მან უკვე დაანონსა კიდევ უფრო საინტერესო პოლიტიკური პროცესების დაწყება. ბესელიას გეგმების შორს მიდის და ფრაქციის ფორმირების პარალელურად საზოგადოებრივი მოძრაობის შექმნას აპირებს. მე ვაგრძელებ ბუნებრივია კონსულტაციებს, ეს პროცესი გრძელდება, ჩვენ და დავაკვირდეთ შემდეგ ეტაპზეც ყველასთან, ვისთანაც შეიძლება მოიაზრებოდეს ამ იდეის ირგვლივ თანამოაზრეობა. შტაბი გაცილებით დიდი ჩანს, ვიდრე ეს არის ერთი ფრაქცია და შიგნით არ არის მხოლოდ პარლამენტში ეს ენერგია გარეთ არის დღეს საზოგადოებაში და მე ამ ენერგიას გვგრძნობ. უმრავლესობაში შექმნილი კრიზისის დაძლევის საშუალება დარჩილ თალაკვაძე გუნდის ახალი წევრებით შევსებას ასახელებს. უმრავლესობის ლიდერის პოზიციას ეთანხმება დეპუტატთა ნაწილი, თუმცა იქვე მიანიშნებენ, რომ ძველების რესურსი ჯერ არ ამოწურულა. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ახალი სახეები შემოვიყვანოთ გუნდში, მათ შორის ახალგაზრდები მოვიზიდოთ, რომლებიც აქტიურად ჩაერთვებიან ჩვენ საქმიანობაში და ერთად ქვეყნისთვის სასიკეთო გადაწყვეტილებებს მივიღოთ. 2016 წლის არჩევნებში ჩვენ სწორედ ამორჩეველს განახლებული გუნდით წარუდექით და ის პროექტი, ეგრეთ წოდებული საგურამოს პროექტი და ახალი სახეების შემოყვანა არსებულ უკვე საკმაოდ ძლიერ გუნდში, მე რამდენადაც მახსოვს, სწორედ ამას ემსახურებოდა. შეძლებენ თუ არა ქართული ოცნების ლიდერები გუნდში არსებული ვითარების დასტაბილურებას რთული სათქმელია. უმრავლესობის ლიდერების განცხადებების მიუხედავად, რომ გუნდის დაშლის ტენდენცია საგანგაშო არ არის, ფაქტია, რომ მართველი გუნდის დატოვების შესახებ სულ უფრო მეტი დეპუტატი საუბრობს. ამასთან სულ უფრო აქტიურად ისმის საუბარი ირაკლი კობახიძის თანამდებობიდან გადაყენების შესახებ. ამ საკითხის ინიციატორად ეკაბესელიას ასახელებენ. ეკაბესელია ამბობს, რომ თუ ირაკლი კობახიძის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი დაიწყო, ამ პროცესს წარმატებით დაასრულებს. მე ეს პროცესი იმპიჩმენტის არ დამიწყია, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ დავიწყებ, ბოლომდეც მივიყვარ. მდგომარე დავით მაღრაძე ხელისუფლებას აკრიტიკებს. სწავე განცხადებები მაღრაძემ გადაცემა პოლიტმეტრში გააკეთა. პოეტი ფიქრობს, რომ პროტესტი, რომელიც საზოგადოებაშია, გაიზრდება და კიდევ უფრო გამძლავდება. დავით მაღრაძის თქმით, ამ პროტესტს ხელისუფლება ამძაფრებს, რომელსაც ამორჩეველი არ სჭირდება. ბიზნე ევანიშვილის ძველი თანამებრძოლი ამბობს, რომ брики და ჯგიმი პოლიტიკას არ უხდება. თანაგრძნობის ნიადაგი არის საღდრესის აფეთქება. ხა გეოლოგიურ არქეოლოგიურ კვლევაში, მაგრამ საზოგადოებას რომ შეურაცხყოფა მიაყენა და გემოჩაატანა ამაში და სცადა რომ ეჩვენებინა საზოგადოებისთვის რომ ვინზე ვითარი ვინ ქვევით, ეს აშკარა იყო. რა გზას დავადგეთ თუ რაღაც ესეთი ის იყო და მე ვფიქრობ რომ ისევ გზაზე ვდგება რა გზაზეც ვიდექი და თუ ხელისუფლება გადავიდა ამ გზიდან, რა თქმა უნდა ეს გაუგებრობა და ეს პროტესტი გაიზრდება. გასაკვირველია გაიზრდება. მოსამართლეების თემა არის. თელესიმძაფრითაც გაიზრდება, რაც უფრო მეტად ჩათვლია, რომ იგნორირება უნდა გაუწიონ საზოგადოებასა და მოსახლეობას, მით უფრო გამძაფრდება ეს პროტესტი. არ ვიცი რა ამ პარტავნებაშია შესული, მაგრამ შტაბ-ეტლებამ რჩება, რომ აი უთქვენოთაც მაგრები ვართ და ჩვენ ამორჩეველი საერთოდ არ გვჭირდება და ჩვენ მარტოებიც გავალთ არჩევნებზე. როგორც ხედავთ თავარი, მაკედონელიც კი
არავისთან პარალელს არ ვავლებ. მაგრამ მაკედონელიც ვერ გაიმარჯვებდა ჯარის გარეშე, ისე პოლიტიკოსი არჩევნებს ამორჩევლის გარეშე ვერ იგებს. და არ უნდა ამდენი ბრექი და გიმი პოლიტიკაში ყოფნას. თუ თავაზიანობა და მოგრძალება დაკარგეთ, შეგიძლიათ წაბრძანდეთ პოლიტიკური სივრციდან, სანამ მიგიცითებთ კარისკენ. პოლიტმეტრში დავით მაღრაძემ სასამართლო სისტემაში არსებულ მდგომარეობაზეც ისაუბრა და თქვა, რომ ის და მისი მეგობრები ჩინჩალაძის და მურუსიძის დაბრუნებას არ შეეგუებიან. დავით მაღრაძე ასევე ამბობს, რომ წინააღმდეგობა იქნება და საჭიროა სახალხო ფრონტის მსგავსი მოძრაობის შექმნა, რათა ამ უსამართლობას საზოგადოება წინ აღუდგეს. პირად შევიწროებას და უფრო მეტი დაგიდან თანაგრძნობის ნიადაგი არის ესეთი თვალსაჩინო სამარცხვინო არჩევანი, რაც ხელისუფლებამ გააკეთა სასამართლო მოსამართლეებზე, რომელიც თელმა საქართველოს იცის, ყველა შეგნებულმა ადამიანმა იცის, რითი ისახელეს ამ ხალხმა, თავი ისახელეს ბრჭყალებში ვამბობ, რა თქმა უნდა. ყველაზე სანიმუშო სამარცხვინო წიაღში დაუწყეს ზებრა მოსამართლეებს. ხელისუფლება ვხედავ, ძიმე სურათს ვხედავ. როდესაც წავიკითხავ, თქვა რომელიმე ლიდერის ნათქვამს, რომ ახლა ჩვენგან დაცლილი პარტიის რიგების შეივსება ახალგაზრდებით და ასე შემდეგ. ისე რო არ ვიცოდე ეს სურათი გამეხარდებოდა, რომ ახალგაზრდებზე უფიქრიათ, მაგრამ რო ვიცი ახლა ეს უძიმესი სურათი კაი თქვა გადაწყვეტეს ახალგაზრდება მოსვლა ვისახვედრებთ, მაინტერესებს მინდა მივმართო ვისახვედრებთ სასამართლოში ჩინჩალაძე მურუსიძეს და პარტიაში ზარდიაშვილს და აი მას აქ მოვა ახალგაზრდობა. ესე არ არის რომ ეხლა ამდენ ხალხს მივმართე და დავახვედრე, აი ის რაც დავახვედრე, პარტიიდან ზარდიაშვილი პასუხობს და სამართლის ორი მთავარანგელოზი გაბრიელისა და მიქაელის ნაცვლად მურუსიძე ჩინჩალაძეა. არ დავახვედრებ, არვენ არ იფიქროს რომ დავახვედრებ. რა თქმა უნდა, ეხლა ვფიქრო, წარნებებს ვფიქრო და არის ამის მოთხოვნა, მე ვგრძნობ ამას. უნდა შეიქმნას ისეთი, როგორც სახალხო ფრონტი იყო ერთ დროს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი 4 მარტს დარგობრივი ეკონომიკის ხდომაზე არ მივა დეპუტატების კითხვებზე პასუხის გაცემა კობა გვენეტაძეს არც ამჯერად მოუწევს. ამის შესახებ თოქ-შოუ რეაქციაში საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა ისაუბრა. არჩილ თალოკვაძემ ჩაშლილის ხდომის შესახებაც განაცხადა და ხდომის ჩაშლაში ოპოზიცია დაადანაშაულა. უმრავლესობის ლიდერის ინფორმაციით პროკურატურამ ეკაბესელიას პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელების საქმეზე გამოძიება დაასრულა და პასუხისგებაში 5 პირი მისცა, მათ შორის მისი ინფორმაციით დამკვეთებიც არიან. ეხლა რაც შეეხება ეროვნულ ბანკს. მოვა თუ არა ამას გეკითხეთ, სხვა თემაზე უნდა გადავიდეთ. პასუხობთ 4 მარტის ხომაზე არ მოვა. მოკლედ თუ გინდათ და რატომ მაგაზე ვაპირებდი საუბარს და გავაგრძელებ. არ მოვა რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი, რომ რეგლამენტი არ ითვალისწინებს ეგეთ რამეს, რომ პარლამენტმა რეგულატორს, ანუ ეროვნულ ბანკს კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით გამოკითხვა მოუწყოს და კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება კონკრეტულ საქმეზე. მე არ ვამბობ ბანკის საქმიანობაზე. დამასრულებინით ინგა. მეორე, სოფლიო პრაქტიკაში არ არსებობს, რომ ღია ფორმატში პარლამენტში კომიტეტზე პირისპირ დასვან რეგულატორი, ანუ ეროვნული ბანკი და რომელიმე კერძო სტრუქტურა და იმ გადაწყვეტილებაზე და იმ საქმეზე, რომელზეც უკვე შეთანხმება შემდგარია ბანკსა და TBC ბანკსა და ეროვნულ ბანკს შორის, მოაწყონ ღია განხილვა ეკაბესელიასთან დაკავშირებულ საქმეზე, წინა საქმეზე. სად არის ის გამოძიებულია, რომ კითხეთ, 5 ადამიანი პასუხისგებაშია მიცემული. ამ ტვირთავებიც, გამავრცელებლებიც და ის საქმე გამოძიებამ ამოწურა თავიდან ბოლომდე და გადასცა სასამართლოს. თქვენ შეგიძლიათ ორგანიზატორები გამოავლინა? რა თქმა უნდა, ვინც ერთი წამით მე გვარები არ ვიცი, სასამართლოში იყო ეს საქმე და ეკა მიცის დეტალურად ეს საქმე. ლირიკური ლარნაკი და არჩილ თალოკვაძის პოეზიაც იყო რეაქციაში. უმრავლესობის ლიდერი სოციალურ ქსელში გავრცელებულ მის პოეზიაზე არსებულ განხილვებს პასუხობს. არჩილ თალოკვაძე ამას საოცარ შრიამულად აფასებს და უკვირს თუ რატომ გამოიწვია ამხელა აჟიოტაჟი ლექსების წერა. არ მგონია რომ საზოგადოება ჩემგან პოეზიას ელოდებოდეს, რაც დღეს ვნახეთ 2 დღის განმავლობაში ინგა ეს არის საოცარი ჟრიამული ჩემი 15 წლის წინ გამოცემულ წიგნზე. რაც შეეხება პოეზიას, არ ვიცოდი, მართლა არ ვიცოდი თუ ლექსების და მოთხრობების წერა ან წერა კითხვა ამ ქვეყანაში აკრძალული და სამარცხვინო იყო და ეს 2 დღე სამწუხაროდ ეს საოცარი აჟიოტაჟი ჩვენ ვნახეთ. თქვენს წინ წავიკითხავთ თუ არ გინდათ წაკითხვა. მარტოსული პოეტის ქორწინება ქვია ლექსს. ალბათ ასეა დროა უკვე
კვეცოლი შევირთო. ალუჩა სოფლად რახანიაშვილი გაუჩნდა. ჩვენ ხომ ერთად გვიხაროდა გაზაფხული, მე მინდა ქალი ტანადი და სრული დიდგვაროვანთა შთამომავალი. თამარიკის ასეინო წაიყვანა ქარმა, რომელიც ქრის მხოლოდ ერთი მიმართულებით, რომ მარტოობა არის ჩემთვის თავადი სასული. აი ეს იყო ის ლექსი დარბაზმა, რომლის გამოც ესე იგი მოაწყეს გავგებარი იყო ეს რა თქმა უნდა. იქნება თუ არა მომღერალი უცნობი იმ პარტიაში, რომელსაც ეკაბესელია შექმნის. არჩილ თალაკვაძის შემდეგ ინგა გრიგოლიას კითხვებს თოქ-შოუ რეაქციაში უცნობმა უპასუხა და პოლიტიკაში მოსვლა გამორიცხა. მომღერალმა უცნებაში არსებულ ვითარებაზეც ილაპარაკა და ბიძინა ივანიშვილს ხალხთან დაპირებების შეახსენა. საბოლოო ჯამში გამოვიდა ინდიკაცია ის საცერი ყველა მოსამართლეობა, ვისაც მოსამართლეობა უნდა, ყველამ უნდა გაიაროს. აბსოლუტურად საზოგადოებრივი, გინდაც პოლიტიკური, გინდაც რა ვიცი, პარლამენტში ყველგან რომ ვიცოდეთ, რა ხალხს ვირჩევთ. მე მგონია რომ დღეს არის ბრძოლა მორალურ და ზნეობრივ საქართველოს შორის და აი ანგარიშები ქაღალდზე დაწერილი, აი საქართველოს გაიმარჯვეს, ანგარიშიანი, რას წერენ საქართველოს, რა თუ მორალურ ზნეობრივი საქართველოს. ბიძინა ივანიშვილს ვეთყოდი რა, გუშინდელი ეთერის მე რა ამ ქრონოლოგიას რო გადავხედე და მის სახეს რო გადავხედე, ბოლო იყო აი ის მეორე ტურის წინ რომ მოგუმართა ტელევიზიით, აი ის იყო ბოლო კადრი და პირველი კადრი იყო პირველად რო გამოჩნდა ტერორში 2011 წელს რომ მეცოდება ამ ყველაფრისთვის და გაიწიოს რა. ჩაატაროს ნორმალური არჩევნები და თვითონვე იყოს პირველი ოპოზიცია, რაც თქვა. აი თავიდან როგორც განაცხადა, რომ აი ესე ვიქნებიო და გავიწევიო და ზემო საზოგადოებიდან ვაკონტროლო. ანუ ეხა ურჩევთ თქვენ ივანიშვილს, რომ ისწავიდეს ოცნების ოპოზიციაში. რა თქმა უნდა. ეს ხო არის მაგის დრო ზუსტად. 20-20 პრინციპში ისე იგივე იქნება რა. ნაცის კაცმა შეუკეთა სისხლიანი ქოცის ხორცი. ეგ იქნება. წააგებენ თუ მოიგებენ? ეხა როგორც არის, რა თქმა უნდა, მოგების გამორიცხულია ყველანაირი შანსი. გამორიცხულია. საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის აუცილებლობაზე თავისუფალმა დემოკრატებმა რადიკალური სასამართლო რეფორმის კონცეფცია წარადგინეს. ცვლილებების მიხედვით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს უფლებამოსილებების 3 წლამდე ვადით დროებით ორგანოს უნდა გადაეცეს. პარტიაში იუსტიციის საბჭოს მდივნის თანამდებობის გაუქმებასა და საბჭოში არამოსამართლე წევრების წარმომადგენლობის გაზრდას ითხოვენ. რეფორმების მიხედვით სისხლის სამართლებრივი დევნის მიმართ მოსამართლეთა სრული იმუნიტეტი იზღუდება, მოსამართლეთა გამოსაცდელ ვადასთან დაკავშირებული პრივილეგიები კი უქმდება. მინიმუმ 1 და მაქსიმუმ 3 წლის ვადით უნდა შეჩერდეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოქმედება, ხოლო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების უფლებამოსილება უნდა შეწყდეს. ეს არის ერთი ნაწილი იმ 12 პუნქტიან გეგმაში, რომელიც თავისუფალმა დემოკრატებმა დღეს წარმოადგინეს სასამართლო სისტემის სრული გაჯანსაღებისთვის. მათი თქმით, კლანის ხელმძღვანელები მუდმივ კონტაქტზე იმყოფებიან ქართული ოცნების მმართველ ელიტასთან და მათგან იღებენ დავალებებს ცალკეულ საქმეებთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ თავისუფალი დემოკრატების წევრების მოსაზრებით რადიკალური ცვლილებები აუცილებელია. სრული თავგასწრობა არის ამ მოსამართლეთა კლანის და ეს არის უკვე საკანონმდებლო დონეზე გარანტიებით, კონსტიტუციური გარანტიებით მიცემული მათზე. ივანიშვილის რეჟიმი დგას სისტემაზე, რომელსაც ქვია სამართალდაცვითი, ბჭყალებში სასამართალდაცვითი და სასამართლო სისტემა, რომელიც მას უდევს ჯიბეში ამ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, ჩინჩალაძეც, მურუსიძე და ის სასამართლო კლანი ასრულებენ მის დავალებებს. რადიკალური ცვლილებების აუცილებლობა სასამართლო სისტემაში სხვა ოპოზიციური პარტიებიც ხედავენ. საპარლამენტო უმცირესობა საკონსტიტუციო ცვლილებებზე ამახვილებს ყურადღებას და პრობლემების მთავარ მიზეზად ბიძინა ივანიშვილს თვლის. ჩვენ გევართ ზღვარზე, სადაც შეიძლება საზოგადოება მთლიანად დაკარგოს და მონსტრების კორპორაცია მიიღოს სასამართლოსგან. თუ მოხდა უზენაესი უვადოთ ამ ხალხის დანიშვნა, თუ პარლამენტში არ მოხდა პროპორციული სისტემით არჩევა, ანუ რეალური ძალთა ბალანსი და შესაბამისად ის პოლიტიკური დიალოგი, რაც დამახასიათებულია პროპორციული სისტემისთვის და არა თავის გაჭყლეტა წაგებულისთვის, რაც დამახასიათებელია დღევანდელი სისტემისთვის. მანამდე ყველა
სინქრონიზება იქნება კოსმეტიკური. ივანიშვილი ართმობს სასამართლო სისტემას, იმიტომ რომ სწორედ სასამართლო სისტემაზე დაყრდნობით აპირებს ის ძალაუფლების შენარჩუნებას. ის რეალურად ქვეყანას მართავს სწორედ მურუსიძე ჩინჩალაძის კლანის მეშვეობით. ჩინჩალაძე მურუსიძის კლანის წევრები, რომ ხელისუფლების მფარველობით დიდი გავლენით სარგებლობენ მოსამართლეთა კორპუსში, ამაზე საუბრობენ არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრები. მათი თქმით, კლანი ღიად დაუპირისპირდა საზოგადოების აზრს, როცა მხარი დაუჭირა უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთა 10-კაციანი სიის უვადოდ განწესებას. ქირურგიული ჩარევა არის სრულიად აუცილებელი და პირველ რიგში ეს უნდა შეეხოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანას დაემართება ის, რაც ემართება ავადმყოფს, რომელსაც არ უკეთებენ აუცილებელ ოპერაციას. ბიზნესა ივანიშვილს შეუძლია გვარები შეცვალოს, მაგრამ ამ პოლიტიკურ ვითარებაში ნებისმიერ შემთხვევაში მოიყვანს მორჩილ ადამიანს და ეგ არის მთავარი პრობლემა. მაგრამ ახლა ახლებთან ურთიერთობის მოწესრიგება და დაალაგება ალბათ არ უნდა, ამათთან გარკვეულია ურთიერთობა და ამიტომ თulis რომ ზედმეტი ძალისხმევა არ არის საჭირო. ბიზნესა ივანიშვილი ხედავს და გრძნობს, რომ მას ხალხი უკვე აღარ ენდობა. ის 2020-ში ძალიან ცოტა ხმას მიიღებს რეალურად და ძალაუფლების შენარჩუნების დროს, როდესაც ხალხი ჯდობა არ გაქვს, გადადიხარ ძალოვან სტრუქტურებზე, გადადიხარ ძალადობაზე და ასე ძალადობის დროს უფლება აყრილი, უფლება შელახული და უფლება დარღვეული ადამიანები მიმართავენ სასამართლოს, ხო? და ინსტანცია, სადაც ადამიანმა თავისი უფლებები შეიძლება აღიდგინოს, არის სასამართლო და იქ უნდა რომ ბიზნესა ივანიშვილმა დაგვახვედროს თავისი ხალხი, მისი ყურმოჭრილი ხმები და ყურმოჭრილი მონები. დღევანდელი მართლმსაჯულება საფრთხეს უქმნის ქვეყნის სტაბილურ განვითარებას, ასეთია სამოქალაქო სექტორის პოზიცია. ფუნდამენტურად ირყევა სახელმწიფოს საფუძველი. ჩვენ უკონტროლო, კარგი გაგებით უკონტროლო სასამართლო უნდა შევქმნათ და არა კონტროლირების მექანიზმები ჩავდოთ ყველა ნაბიჯში. ჩვენი სახელმწიფოს ინტერესები ეწირება მსხვერპლად და მოქალაქეების ინტერესები ეწირება მსხვერპლად მურუსიძის, ჩინჩალაძის და კლანის ინტერესებს. ვერც ერთი კანონი, როგორი იდეალურიც არ უნდა იყოს ის, ვერ უშველის სისტემის გაჯანსაღებას, თუ სისტემაში არ მივიდნენ კეთილსინდისიერი ადამიანები. იმუნიტეტის საკითხის გადასასინჯეა, რა თქმა უნდა, იმიტომ არის გადასასინჯი, რომ ესენი თავს წარმოიდგენენ რას იმპერატორებად და ყველანაირად დაცულები გონიათ თავი და ეს არ არის სწორი. ცვლილებების მომხრეა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არა მოსამართლე წევრიც. ანადოლიძე ფიქრობს, რომ სასამართლო ხელისუფლებაში კორუფციის ნიშნების შესაძლო არსებობით პროკურატურა უნდა დაინტერესდეს. ყველა ნაბიჯი, რომლის მიზანი იქნება კლანის ალაგმა, შესაძლებლობის მიცემა ჩვენი პროკურატურისთვის, რომ კარგად ჩაიხედოს არის თუ არა კორუფციის ნიშნები სასამართლო ხელისუფლებაში. რა ხდება დანიშნების მიღმა. ყველა ეს ინსტრუმენტი, რომელიც ამას მოემსახურება, იქნება მისასალმებელი. თავისუფალი დემოკრატების რადიკალური სასამართლო რეფორმის კონცეფციასთან დაკავშირებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებმა დღეს კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავეს. პოლიტიკოსების ჯგუფური სექსი შინაგან საქმეთა სამინისტრო ადასტურებს, რომ დეპუტატებმა გირჩის ლიდერის ზურაბ ჯაფარიძისგან მიღებულ კადრებზე პოლიცია გამოიძახეს. უწყების ინფორმაციით 27 თებერვალს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეს პარლამენტის წევრებმა სამსახურეობრივ მეილზე სავარაუდო პირადი ცხოვრების ამსახველი მასალების მიღებასთან დაკავშირებით, რომელიც არ ჩამოუწვირთავთ და არც გაუხსნიათ. შინაგან საქმეთა სამინისტრო მიმართვისთანავე მოახდინა მყისიერი რეაგირება, ადგილზე მივიდნენ პოლიციის თანამშრომლები, ჩამოტვირთეს, გახსნეს და დაადგინეს, რომ კადრები არ შეიცავდა პირადი ცხოვრების ამსახველ მასალებს და ეს იყო კადრები ერთ-ერთი ფილმიდან აცხადებენ უწყებაში. ვიდეოს ლინკი წარწერით პოლიტიკოსის ჯგუფური სექსი დეპუტატს გირჩის ლიდერმა ზურაბ ჯაფარიძემ გაუგზავნა. ჯაფარიძე Facebook-ზე წერს, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ ვიდეო გადმოქაჩა და უყურა. დავით მათიკაშვილი კი ამბობს, რომ საგამოძიებო სამსახურთან ითანამშრომლა. კიბერდანაშაულთან ბრძოლის სამართლოს თანამშრომელთან ერთად იმავე დღეს, მაგრამ 27-ში, ანუ 12 საათის შემდეგ აქ პარლამენტში მოხდა მეილის გახსნა, მათ გახსნეს ეს მეილი, მათ დაათვალიერეს ეს ვიდეო, ჩემი თანდასწრებით, როგორც აღმოჩნდა, არის სხვა ქვეყნის პარლამენტარი და არა საქართველოს პარლამენტის წევრი და თან პირადი ხასიათის პირადი შინაარსის ამსახველი არანაირი კადრები იქ არ არის, რაღაც ფილმიდან ამონარით. დღეს დილას უკვე გამოკითხვის ოქმით შედგა ამ თემას. და მე მისგან ველოდები იმავე ფორმით და საშუალებით ამის უარყოფას, რაც დაწერა,
ან განმარტებას თუ ამას არ იზავს, ცხადია მე დავიტოვებ უფლებას, რომ სამართლებრივი გზები მოვძებნო, რითაც ჩემს დაუღებელ უფლებას აღოდგინო. მშრალდებული დეკანოზის შეწყალებასთან და სკანდალურ წერილთან დაკავშირებით გიორგი მამალაძის ოჯახის ადვოკატების და საპატრიარქოს განცხადებების შემდეგ საჯარო აღსრულების დაწესებულებაში პატრიარქის მოსაყდრის მდივანმა გიორგი მამალაძე მოინახულა. ანდრია ჭაღმაძის თქმით დეკანოზთან შეხვედრისას საუბარი შედგა შეწყალების შუამდგომლობის საკითხზე. პატრიარქის მოსაყდრის მდივანი ამბობს, რომ საზოგადოებაში მოხდა საპატრიარქოს განცხადების არასწორი ინტერპრეტაცია, რომ თითქოს ეკლესია შეწყალების წინააღმდეგია, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. ვისაუბრეთ მათ შორის განვითარებულ მოვლენებზე, როგორც მოგეხსენებათ, ზუსტად წინა დღეს განცხადება გავაკეთეთ ჩვენ და ამ განცხადებას ზოგიერთი არასწორი ინტერპრეტაციაც მოჰყვა, რომ თითქოს საპატრიარქომ გადაწურა იმედი შეწყალებაზე შუამდგომლობისა. განცხადებასთან დაკავშირებით მამა გიორგისაც და მის ოჯახსაც ვესაუბრე და მანამდეც და მერეც და კარგად ესმით, რომ როდესაც საუბარი არის ბრალეულობის წილის აღიარებაზე, აქ საუბარი არ არის საკანონმდებლო კუთხით რაღაცა პირობაზე, რომ აი ეს უნდა აღიაროს. არამედ ეს არის სულიერ საკითხზე, ის რაც მხოლოდ შეიძლება საეკლესიო კუთხით იქნას განხილული როგორც დანაშაული და გადაცდომა. სკოლის მოსწავლემ თავის მოკლასსა და ამჟამად მოზარდის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. საქმეს შინაგან საქმეთა სამინისტრო და მანდატური სამსახური სწავლობს. შემთხვევა დღეს დილის საათებში სკოლის დაწყებიდან მალევე მოხდა წინასწარი ინფორმაციით 15 წლის გოგოს თვითმკვლელობის მცდელობას წინ სკოლაში კონფლიქტი მოსწავლეებთან უძღოდა. მანდატური სამსახურის თანახმად მოსწავლემ თანაკლასელს თვითმკვლელობის მცდელობის შესახებ ტელეფონით შეატყობინა. მოზარდის სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდა, მალე იპოვეს და სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოიძახეს. გოგონა იაშვილის კლინიკაში გადაყვანილი, მის ჯანმრთელობას, როგორც უკვე გითხარით, საფრთხე არ ემუქრება. მანდატური სამსახურის ინფორმაციით საქმეში ჩაერთო ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი, მოზარდთან მაღალკვალიფიციური ფსიქოლოგები იმუშავებენ. სავარაუდოდ დალეული აქვს ალბათ უფრო წნევის სწავლები. ამ ეტაპზე მდგომარეობა არის სტაბილური, დილით კიდევ შევაფასებთ ბავშვის მდგომარეობას და თუ ვიტალური მაჩვენებლები კარგი იქნა და ბავშვის მდგომარეობა ისე დამაკმაყოფილებელი იქნა, სავარაუდოდ ხვალე გავწერთ ბინას. და ბოლოს უკრაინამ სიმღერის კონკურსს ევროვიზია 2019-ში მონაწილეობაზე უარი განუცხადა. ისრაელში არც ერთი უკრაინელი მომღერალი არ გაემგზავრება. ინფორმაციას უკრაინის ნაციონალური მაუწყებელი ავრცელებს. საზოგადოებრივ მაუწყებელს შეძლო ამოერჩია ნებისმიერი შემსრულებელი არა ეროვნული შერჩევის მონაწილეთა შემადგენლობიდან, მაგრამ მაუწყებელმა ასეთ ალტერნატივაზე უარი თქვა. დღეს შერჩევის შედეგად მეორე, მესამე და მეოთხე ადგილებზე გასულმა მუსიკოსებმა უარი განაცხადეს კონკურსში მონაწილეობაზე. მანამდე კი ორშაბათს შესარჩევი ტურის გამარჯვებულმა მომღერალმა ანა კორსუნმა განაცხადა უარი კონკურსში მონაწილეობაზე ამის კონკურსში მონაწილეობისათვის. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.